სამი პაციენტის მეორე განხრას ჩაწერილი ელექტროკარდიოგრამა. სამივე პაციენტი 80 წლისაა და აქვთ კოშინი. კიდევ რა სიმპტომები შეიძლება ჰქონდეთ მათ, რა დიაგნოზის ივარაუდებდით და როგორ უმკურნალებდით? საერთოდ პეკბილები ყველაზე მკაფიოდ მეორე განხრას ჩაიწერება. თუმცა პირველი პაციენტის ელექტროკარდიოგრამაზე პეკბილები არ დარეგისტრირდა არც ერთი პარკუჭოვანი კომპლექსის წინ. არც ზოერთული ხაზია აბსოლუტურად სწორი. ალაგ-ალაგ შეიმჩნევა მისი მცირე ტალღოვნება. QRS კომპლექსები არის გაფართოებული და ერთმანეთისაგან თანაბარი ინტერვალებით დაშორებული. აქ ეს ინტერვალები უტოლდება 13.5 დიდ კვადრატს, ანუ გულის ცემის სიხშირე არის 21 წუთში, გაიშვიათებულია. ესე იგი, ელექტროკარდიოგრამაზე გვაქვს როგორც მოცემული არითმია, ისე სრული ატრიოვენტრიკულური ბლოკადა. ორივე ერთად ცნობილია როგორც ფრედერიკის სინდრომი. ანუ ფრედერიკის სინდრომი ეს არის მესამე ხარისხის ატრიოვენტრიკულური ბლოკადისა და წინაგულების ციმციმის ან წინაგულების თრთოლის ერთობლიობა. ამ დროს ელექტროკარდიოგრამაზე არ რეგისტრდება პეკბილები, ვინაიდან არ ხდება წინაგულების ერთიანი შეკუმშვა. და პეკბილების მაგივრად მოჩანს წინაგულების ციმციმის, როგორც აქ, ან წინაგულების თრთოლის ამსახველი ტალღები. რაც შეეხება QRS კომპლექსებს, ისინი არის გაფართოებული, ვინაიდან რითმი არასინუსურია. ამ კომპლექსებს შორის ინტერვალები გულის თერციკლის განმავლობაში არის თანაბარი. და პარკუჭების შეკუმშვის სიხშირე არის გაიშვიათებული. არ აღემატება 30-60 წუთში. ჩვენ შემთხვევაში იყო 21. ფრედერიკის სინდრომის დროს პარკუჭოვანი კომპლექსები შეიძლება არც იყოს გაფართოებული და ჰქონდეს ნორმალური ფორმა. რაც იმით აიხსნება, რომ სრული ატრიოვენტრიკულური ბლოკადის გამო წინაგულები და პარკუჭებისაგან იმპულსები ვერ ტარდება. ამიტომაც პარკუჭები იკუშება ეკგ-ების რითმით, ან კვანძოვანით, ან იდიოპენტრიკულურით. თუ აქ აგზნების წყარო მდებარეობს ატრიოვენტრიკულურ შენაერთში, მაშინ QRS კომპლექსები იქნება ნორმალური ხანგრძლივობის. ხოლო თუ ის მდებარეობს უშუალოდ პარკუჭებში, მაშინ ის იქნება გაფართოებული, როგორც აქ. და ხშირად ფრედერიკის სინდრომის დროს ეს პარკუჭოვანი კომპლექსები გაფართოებულია. საჭიროა ფრედერიკის სინდრომის დიფერენცირება მოცემული არითმიის ბრადისისტოლური ფორმისგან. როგორ ფიქრობთ, როგორ განვასხვავებთ ამ ორს ერთმანეთისგან? რა თქმა უნდა, ერერ ინტერვალების მიხედვით. ფრედერიკის სინდრომის დროს ეს ინტერვალები არის თანაბარი და რეგულარული. მოცემული არითმიის შემთხვევაში კი ეს ინტერვალები არათანაბარი და არარეგულარულია გულის მთელი ციკლის განმავლობაში. თანაც ფიზიკური დატვირთვის პირობებში მოცემული არითმიის დროს არსებული არარეგულარული რითმი კიდევ უფრო ღრმავდება. ფრედერიკის სინდრომი კი ამ პირობებში წინარჩუნებს სწორ პარკუჭოვან რითმს. საერთოდ ფრედერიკის სინდრომის მიზეზები შეიძლება იყოს გულის მძიმე ორგანული დაავადებები, რომელთაც ახლავთ მიოკარდიუმში მიმდინარე სკლეროზული, ანთებითი ან დეგენერაციული პროცესები. ასეთებია გულის ქრონიკული შემთხვევის დაავადება, მიოკარდიუმის სწავე ინფარქტი, კარდიომიოპათიის სხვადასხვა ფორმა და მიოკარდიტი სხვადასხვა გენეზის. რაც შეეხება მეორე პაციენტის ელექტროკარდიოგრამას, აქ ხედავთ, რომ ცალკეული ელექტრული იმპულსები წინაგულები და პარკუჭებისაკენ პერიოდულად არ ტარდება. აი ამ პეკბილს მოყვა QRS კომპლექსი, მომდენო პეკბილს კვლავ არ მოყვა. შემდეგ წინაგულოვან კომპლექსზე კვლავ ჩაიწერა პარკუჭოვანი კომპლექსი, შემდეგზე კვლავ არა. იქს რაც ჩაიწერა პარკუჭოვანი კომპლექსი, პეკი ინტერვალი არის თანაბარი. ანუ მოცემული ელექტროკარდიოგრამაზე გვაქვს მეორე ხარისხის ატრიოვენტრიკულური ბლოკადა. და ეს ბლოკადა არის ტიპი 2-1, ვინაიდან ყოველ ერთ პარკუჭოვან კომპლექსზე ორი პეკბილი მოდის. რაც შეეხება ამ პატარა კბილებს ყოველი ერკბილის შემდეგ, ის არ წარმოადგენს წინაგულების ელექტრული აქტივობის გამოვლინებას, ვინაიდან პარკუჭოვანი კომპლექსის შემადგენელი ნაწილია. მესამე პაციენტის ელექტროკარდიოგრამაზე არანაირი კავშირი პეკბილებსა და QRS კომპლექსებს შორის არ ვლინდება. აი აქ პეკბილი შედარებით შორს მდებარეობს პარკუჭოვანი კომპლექსისგან. აქ შედარებით ახლოს, აქ კიდევ უფრო ახლოს, აქ კვლავ დაშორებულია მისგან. ანუ წინაგულები და პარკუჭები ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად იკმშება. თანაც პარკუჭოვანი რითმი სწორია, ვინაიდან მათ შორის ინტერვალები არის თანაბარი. ეს ყველაფერი მთლიანობაში მეტყველებს სრულ ატრიოვენტრიკულურ ბლოკადას. ვინაიდან სამივე პაციენტის ერთოკარდიოგრამა ჩვენ ჩავწერეთ მხოლოდ ერთ, მეორე განხრაში,
ამიტომაც ჩვენ მას გამოვიყენებთ მხოლოდ გულის რიტმის შესაბასებლად. სხვა ინტერპრეტაციისთვის კი ეს ელექტროკარდიოგრამა არასაიმედოა. როგორც დავინახეთ, სამივე პაციენტის გულის ცემის სიხშირე იყო გაიშვეთებული. ყველაზე უფრო მკაფიოდ პირველი პაციენტისა. და როგორც ჩანს, ბრადიკარდია გახდა მათი ჩივილის მიზეზი. ამ პაციენტებს ასევე შეიძლება ჰქონდეთ სტენოკარდია, დაბლოკება და ცნობიერების გარგვის ეპიზოდები, ანუ მორგან ადამს ტოქსის შეტევები. ვინაიდან სამივე პაციენტს აქვს გამტარი სისტემის დაზიანება და სამივე არის 80 წლის, ყველაზე უფრო სავარაუდო დიაგნოზი შეიძლება იყოს გამტარი სისტემის იდიოპათიური ფიბროზი. თუმცა გულის პრაქტიკულად ნებისმიერ დაავადება შეუძლია გამოიწვიოს გამტარი სისტემის დაზიანება. ეს შეიძლება იყოს გულ-სისხლძარღვთა დაავადება, რევმატოიდური დაზიანება, კარდიომიოპათიები, ტრავმები, მეტასტაზები და ასე შემდეგ. უნდა აღინიშნოს, რომ მოხუცებში ატრიომეტრიკული ბლოკადა ხშირად არის დახვედრილი აორტული სარკმის კალცინოსთან. მიუხედავად მათი ასაკისა, სამივე პაციენტს ჭირდება მუდმივი კარდიოსტიმულატორის იმპლანტაცია. დასკვნისაკეთ შეიძლება ითქვას, რომ პირველ პაციენტს ჰქონდა მოცემული არითმია სრულ ატრიომეტრიკული ბლოკადასთან ერთად, მეორე პაციენტს ჰქონდა მეორე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადა 2-დან 1 გატარებით და მესამე პაციენტს ჰქონდა მესამე ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადა.